بسم الله، الحمد لله، الصلاة والسلام على رسول الله. Moge salme bitme gobrebo. Uzenaesi Allahis rahmeti da tsqaloba ar moklebodet. Chven ise vagzelebt Muhammed aleyhissalatu vesselamis unaklo sunnetisa da misi samagalito hadisebis shestavlas. Me dges tkventvis shevarchie erti zalyan lamazi hadisi რომელსაც გადმოგვცემს აბდულაჰ იბნ ომარი რადიალლაჰუ ან და ეს არის ომარ ბინ ხატტაბის ვაჟიშვილი. ჰადისი არის შეტანილი იბნ მაჯეს სუნენში, ან ჰადისთა კრებულში, და ეს ჰადისი ამასთანავე არის საჰიჰი ჰადისი. ძვირფასო მეგობრებო, ჰადისის ტექსტი არის შემდეგი: ან იბნ ომარ რადიალლაჰუ ან ყალე ابن عمر رضي الله عنه قد مكتب رو قال رسول الله عليه الصلاة والسلام الله شوما والما عليه الصلاة والسلام ما تكوى المؤمن الذي يخالط الناس ويصبر على إذاهم أعظم أجرا من المؤمن الذي لا يخالط الناس ولا يصبر على إذاهم مرتمونه რომელიც ცხოვრობს საზოგადოებასთან ერთად, ხალხთან ერთად არის, ანუ ხალხში გარეულია და ამასთანავე ითმენს იმ სირთულეებს, რაც თან ახლავს ხალხთან ერთად ცხოვრებას, საზოგადოებასთან ერთად ყოფნას. უფრო უკეთესია და უფრო მეტ დაფასებას იმსახურებს ღვთის წინაშე ასეთი მორწმუნე, ვიდრე მორწმუნე, რომელიც თავს შორს იჭერს საზოგადოებისგან, ხალხთან ერთად ურთიერთობაში ყოფნისგან თავს შორს იჭერს და შესაბამისად მას არც იმ სირთულეების მოთმენა არ უწევს, რაც თან ახლავს საზოგადოებასთან ცხოვრებას. მეგობრებო, აღნიშნულ ჰადისში ალლაჰი შუამალ ალეიჰი სალათუ ვასალამი ჩვენ გვასწავლის, რომ საზოგადოებასთან ერთად ვიყოთ, ხალხთან ერთად ვიყოთ, ხალხის დარდი და სატკივარი გავიზიაროთ და ვიყოთ მომთმენები, ამტანები ვიყოთ იმ სირთულეებისა, რაც თან ახლავს ხალხთან ერთად ყოფნას, საზოგადოებასთან ერთად ცხოვრებას, და ვიყოთ კეთილის მოსურნე ყველას მიმართ. ეს უფრო უკეთესია, ვიდრე საზოგადოებისგან განდეგილად, თავის შეუწეხებლად და არხეინად ცხოვრება გარიყულად თაში, ტყეში, ან სხვაგან სადმე კარჩაკეტილი ცხოვრება. რა სირთულეები შეიძლება ახლდეს საზოგადოებასთან, ხალხთან ერთად ყოფნას? ადამიანი, რომელიც ხალხთან ერთად ცხოვრობს, ის ყოველთვის იზიარებს მათ წუხარებას, მათ სიხარულს, მას უწევს ხშირად მოთმენა გარკვეული რაღაცეების, ან ითვალისწინებს მათ შეხედულებებს, რათა არატკინოს გული, არაწყენინოს, შეიძლება მას არ მოწონდეს და ზოგჯერ თვალს ხუჭავდეს ამისთვის, რათა ამ ყველაფერს მხოლოდ აკეთებს იმისთვის, რომ მეორე პიროვნებას, ან საზოგადოების რაღაც ნაწილს გული არატკინოს და ან კიდევ მას უწევს მათზე დახმარება, ხელის გამართვა, ან კიდევ მეზობლურ ურთიერთობებში მას უწევს მეზობლიდან მომავალი ზოგიერთი უსიამოვნო რაღაცების მოთმენა, ან მეზობელზე დახმარება და მსგავსი რამეები, რაც შეიძლება რომ
იყოს შემაწუხებელი და მოთმენი საგანი გახდეს მორწმუნესათვის. შუამავალ ალეისელათ ვესელამი ჩვენ გვასწავლის, რომ ასეთი სიტუაციებში მოთმენა უფრო უკეთესია, ვიდრე თავი რომ დაარიდო საზოგადოებას და იყო შენთვის მარტო, არავინ არ შეგაწუხებს, არჩენ არ შეაწუხებს სხვას და იქნები დალხენილი. თუმცა ეს არასწორი ფორმა არის, როგორც ალლაჰი შუამავალ ალეისელათ ვესელამი გვასწავლეს აღნიშნულ ჰადისში და გვირჩევს, რომ ვიყოთ მომთმენები და ამტანები. როგორც ერთ-ერთ ჰადისში შუამავალ ალეისელათ ვესელამი ბრძანებს, ჯიბრილ ანგელოზმა იმდენი მესაუბრა მეზობლის უფლებების და მეზობელთან არსებული პასუხისგებლობების შესახებ, რომ მე ვშიშობდი, ალლაჰი ალბათ მეზობელს მეზობლის მემკვიდრედ დააწესებს. ანუ ეს ადისიც ცხად გვიყოფს, რომ ადამიანს მეზობლის წინაშე ძალიან დიდი პასუხისგებლობები აკისრია და ამ პასუხისგებლობების შესრულებას, სისრულეში მოყვანას და ამ წესების დაცვას რა თქმა უნდა მოთმინება სჭირდება და რა თქმა უნდა ეს შეიძლება ვიღაცისთვის სირთულეც იყოს. თუმცა ამ ყველაფრის მოთმენა უფრო უკეთესია. ასევე სირთულეც შეიძლება ჩავთვალოთ საკითხი, რომელიც ყველა მუსლიმისთვის აუცილებელია. ეს არის ემრი ბილ მაარუფ ნეჰი ანილ მუნქერის საკითხი. რას ნიშნავს ემრი ბილ მაარუფ ნეჰი ანილ მუნქერი, რომელიც ყველა მუსლიმზე სავალდებულოა? ყველა მუსლიმმა თავისი ცოდნის და შესაძლებლობების მიხედვით უნდა ეცადოს ამ საქმის შესრულება. ეს არის ემრი ბილ მაარუფ, ანუ სიკეთისკენ მოწოდება. სიკეთისკენ წარმართვა კონკრეტული პიროვნების ან საზოგადოების ჯგუფის. სიკეთის სწავლება. კეთილ და ხეირიან საქმეებში ხელის შეწყობა არის ემრი ბილ მაარუფი. ხოლო ნეჰი ანილ მუნქერი არის ცუდის, ბოროტისა და უკეთურების დაგმობა. მისი უარყოფა და ასევე იმის სწავლება, რომ ეს არის ცუდი და განერიდონ ხალხმა ამას. ამ ყველაფერს რა თქმა უნდა სჭირდება მოთმინება. ამ ყველაფრის გამოსწორების გზას რა თქმა უნდა თან ახლავს გარკვეული სირთულეები და ეს სირთულეები კარგმა მორწმუნემ უნდა მოითმინოს და უნდა იბძოლოს, ოფლი დაღვაროს საზოგადოების გამოსწორებისა და სწორ გზაზე დაყენების სამსახურში. და არა ისე, რომ საზოგადოებას განუდგეს, წავიდეს სადმე თაში, გამოქვაბულში, ეციოს კარჩაკეტილ ცხოვრებას, სადაც არავინ არ შეაწუხებს, არავინ არ შეუშლის ხელს ღვთისმსახურებაში და მხოლოდ თელ თავის დროს დაუთმობს ლოცვა კითხვას. ეს არ არის ის, რასაც ისლამი ითხოვს ჩვენგან. რაც შუამავალ ალეისელათუ ვესელამმა დაგვავალა, ეს იმას არ ნიშნავს. რა თქმა უნდა, ღვთისმსახურება, ლოცვა კითხვა კარგია, ჩემო მეგობრებო. თუმცა ეს უნდა შევძლოთ ჩვენ საზოგადოებაში ხალხთან ერთად. ხალხს უნდა ვაჩვენოთ ცხოვრების სწორი ფორმის სტილი და ჩვენ არ უნდა ვიყოთ მათგან განდეგილი. ასევე ზოგიერთი პიროვნებები თუ ფიქრობს, რომ მე არ დავქორწინდები, არ შევქმნი ოჯახს და მთელ ჩემ ცხოვრებას დაუთმობ ღმერთს, მთელ ჩემ ცხოვრებას დაუთმობ ღვთისმსახურებას, ლოცვა კითხვას და ასე უფრო მეტ
მადლსა და დაფასებას მოიპოვებ უზენაესი წინაშე. თუმცა აღნიშნული ჰადისი ჩვენ გვამცნობს, რომ ეს არის ცდარი შეხედულება. შეიძლება პიროვნება ფიქრობს, რომ მე ოჯახი, ცოლ-შვილი ხელშემიშლის ღვთისმსახურებაში და ამიტომ მე უარს ვიტყვი ოჯახის შექმნაზე და ჩემს მთელ ცხოვრებას დაუთმობ ღმერთსო. თუმცა მას ისიც უნდა ახსოვდეს, რომ ოჯახის შენახვა, მათი ჰალალი ლუკმით გამოკვება, მათი სწორ გზაზე დაყენება, მათზე ღვთისკენ მიმავალი გზის სწავლებაც ღვთისმსახურება არის და ჩვენ უნდა ვიყოთ სოციალურები საზოგადოებასთან ერთად და საზოგადოების ტკივილები უნდა იყოს ჩვენი ტკივილიც და მათთან ერთად უნდა ვცხოვრობდეთ და მათთან ერთად უნდა ვიზიარებდეთ ჭირსაც და ხინსაც. Elhamdülillahi Rabbil Alemin ve salatu ve selamu ala Resulillahi ve ala alihi ve ashabihi ecma'in.